საღამოშვიდობის მეგობრებო, დღეს 27 აპრილია, ორ შაბათი და თქვენ უყურებთ თითქმის ყოველ დღე მიშამ შულდაძესთან ფორმულაზე. 2015 წელს ილონ მასკმა წამოიწყო ერთი შეხედვით დაუჯერებელი პროექტი. ინტერნეტი მთელ დედამიწას პირდაპირ კოსმოსიდან. პროგრამას მასკმა Starlink-ი უწოდა. საცდელი თანამგზავრები პირველად 2018 წელს გაუშვეს. ბოლო ერთი კვირაა SpaceX-ი ხომალდების ახალ ნაკადს უშვებს და ორბიტაზე გასული თანამგზავრების მოძრაობა საქართველოს ციდანაც შესანიშნავად ჩანს და მათი სიმცირე ცაზე თანამგზავრული ინტერნეტის ეპოქის მოახლოებას გვაუწყებს. და ეს ყველაფერი 5 წელიწადში. ქართული ოცნება კი მართლობის მერვე წელს ისევ მიხეილ სააკაშვილს ებრძვის. აქვე შეგახსენებთ, რომ წლების წინ ბიძინა შეგვპირდა საქართველოს სრულ ინტერნეტიზაციას და რა თქმა უნდა გადაგვაგდო. ილონ მასკი მთლიანად დედამიწას შეპირდა და ასრულებს. აი ეს არის განსხვავება ბიზნესმენსა და ოლიგარქს შორის. თორემ კი ბატონო, მასკიც მილიარდერია და ბიძინაც. ქართული ოცნებიდან მზრუნველობის მასშტაბებით ილონ მასკთან ყველაზე მიახლოებული ირაკლი კობახიძე გამოდგა. სააკაშვილის ყოფნა სახელმწიფო სამსახურში საფრთხეებს უკავშირდება. არ გვინდა რომ მეგობარი ქვეყანა მათ წინაშე დადგეს, განაცხადა ირაკლი კობახიძემ სააკაშვილის უკრაინის ვიცე-პრემიერად შესაძლო დანიშვნასთან დაკავშირებით. საქართველოს 3.700.000 მოქალაქეზე ხო ზრუნავს ირაკლი კობახიძე? და ეს არც არის სახსენებელი, პლუს 51 მილიონ უკრაინელზეც ნერვიულობს და განიცდის მათ მდგომარეობას. მასკივით მთელ დედამიწას ვერ უკაჩავს ირაკლი, მაგრამ 45 მილიონი ადამიანიც არ არის ცოტა. არჩილ თალაკვაძემ რადა სპიკერს წერილი მისცა. სააკაშვილის დანიშნა შეარყევს ნდობას ჩვენ სახელმწიფოებს შორის, წერს თალაკვაძე. რადას სპიკერისადმი გაგზავნილ წერილში. ერთი რჩევა, ერთი გაბრაზება და ერთი მადლობა არჩილს ჩემგან. რჩევა: ჯერ იმ წერილებს გადახედეთ კარგად, რაც ამერიკიდან და ევროკავშირიდან გამოგიგზავნეს და თქვენ მერე დაიწყეთ წერილების წერა. გაბრაზება: არჩილ, სახელმწიფო სახელით ნულაპარაკობთ. თქვენ საშინაო საქმეებსაც არავინ გეკითხებათ და საგარეოს მითუმეტეს. და მადლობაც არჩილს, რომ წერილი ლექსად არ გაუგზავნა. ახლა შემოგთავაზებთ იმ ქვეყნების სიას, რომლებმაც სააკაშვილის უკრაინის ვიცე-პრემიერად შესაძლო დანიშნა გააკრიტიკეს. საქართველო, რუსეთი, მორჩა. შეკითხვა მოქვს ქართულ ოცნებასთან. წარსულის ექსპონატის, პოლიტიკური წარსულის, ყალგასული პოლიტიკოსის, უსამშობლო მაწანწალა არსენის, სხვა ქვეყანაში ვიცე-პრემიერა დანიშნის გამო რატომ ატეხეთ ერთი ამბავი? დიახ, ეს ეპითეტები თქვენივე ნათქვამია და კიდევ უამრავია ეგეთი. ბოლოს და ბოლოს ბიძინა დაგვირდა უცხოეთში და გასაქმებთო. და გასაგებია, რომ დაპირებას ვერ ასრულებს, მაგრამ ვინც ახერხებს უცხოეთში დასაქმებას, იმათ მაინც რატომ უშლით ხელს? ჰა, ახლა უარესი ამბები. წელს საქართველოს ეკონომიკური ზრდა -4% იქნება, ანუ ეკონომიკური კლება გვექნება. თუმცა გიავოლსკი მაინც ძალიან კმაყოფილია ხელისუფლების ანტიკრიზისული გეგმით. დარგი და თემა არ არის დარჩენილი პასუხის გარეშე, განაცხადა გია. პრინციპში მართალია. ეკონომიკა როგორ იქნება? ცუდად. ლარის კურსი გაუფასურდება. დახმარება გვეკუთვნის? უმრავლესობას არა. რამდენი იქნება დახმარება? საარსებო მინიმუმზე ნაკლები. ეკონომიკური ზრდა რამდენი პროცენტი იქნება? -4%. რა ვიცი, ფართლა ყველაფერზე აქვს პასუხი გაცემული. ვერ მოედავები. რადგან საქართველოში კარგი არაფერი ხდება, უცხოეთის ამბებს გადავავლოთ თვალი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა კორონავირუსის დასამარცხებლად საინტერესო იდეა გააჟღერა. ჩვენ ნახეთ, რომ სადეზინფექციო საშუალება ვირუს ერთ წუთში ანადგურებს. ერთ წუთში. არის რამე გზა, რომ მაგალითად სადეზინფექციო ხსნარი შევიყვანოთ ორგანიზმში. რატომ არ იქნებოდა ამის ცდა საინტერესო? იკითხა ტრამპმა.
ამ განცხადების გამო ტრამპს ძალიან დასცინეს. მე კი მინდა რომ სერიოზულად უპასუხო ამერიკის პრეზიდენტს. დიახ, ბატონო დონალდ, არსებობს გზები რომ სადეზინფექციო ხსნარი შევიყვანოთ ორგანიზმში. ამ დარგის ექსპერტებს ჩვენთან კრაკადილ შიკებს ეძახიან. სანამ ამას საჯაროდ იტყოდა, დარწმუნებული ვარ ტრამპმა იდეა ჯერ უახლოეს გარემოცვასთან გააჟღერა. როგორ ჩანს, დონალდსაც ყავს გარემოცვაში ისეთი ხალხი, ვინც მხოლოდ ლიქვით არის დაკავებული და სიმართლეს არ ეუბნება. ქართული ოცნების შეკრებებზე, ბიზნეს ანეკდოტებზე სიცილით რო ყუდებოდა ყველა და ამანას დაიჯერა რომ სასაცილო რაღაცებს იძახდა და მერე საჯაროდ მოყვა შედი ხალო ბუტკაშიო. აი დაახლოებით ასეთი ამბავია. კიდევ ერთი ამბავი გვაქვს ამერიკიდან. ჯორჯია, ამერიკის შტატი, გახდა ერთ-ერთი პირველი შტატი, რომელმაც კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქება დაიწყო. ფაქტობრივად, ჯორჯია უბრუნდება ძველი ცხოვრების სტილს. თუ კი აქამდე არსებობდა ორი ჯორჯია, ერთი შტატი და მეორე სახელმწიფო, ახლაც არსებობს ორი ჯორჯია. ოღონდ ერთი, რომელმაც შეზღუდვები მოხსნა და ცხოვრების ჩვეულ რეჟიმს უბრუნდება და მეორე, რომელიც საუკეთესოა მსოფლიოში კორონასთან ბრძოლაში. ამერიკიდან გადავიდეთ ამერიკის ანტონიმზე, ჩრდილოეთ კორეაზე. ჩრდილოეთ კორეის მეპატრონე კიმ ჩენ ინი არ ჩანს. ცელდება ინფორმაცია, რომ გარდაიცვალა. იმის დასამტკიცებლად, რომ კიმ ჩენ ინი ცოცხალია, ჩრდილოეთ კორეულმა მედიამ გვაჩვენა, როგორ მივიდა კიმის აგარაკზე მისი მატარებელი. ანუ კორეელმა ხალხმა უნდა იგულისხმოს, რომ იმ მატარებელში იჯდა კიმი და რაღა ხმა უნდა ცოცხალია. ხვალ შეიძლება აჩვენონ, რომ კიმის ოთახის ფანჯარა ღია და კორეელმა ხალხმა უნდა იგულისხმოს, რომ კიმი ოთახს ანიავებს. ზეგ შეიძლება აჩვენონ, რომ კიმის ძაღლი კუდს აქიცინებს და კორეელმა ხალხმა უნდა იგულისხმოს, რომ კიმმა ცოტა ხნის წინ ხელი გადაუშვა. დიდი მადლობა ბატონო ბიძინა, რომ ამდენი არ გვაწვალეთ და ერთი TikTok-ით გაფანტეთ ყველა შეკითხვა. ჩრდილოეთ კორეიდან გადავიდეთ ჩრდილოეთ კორეის მსუბუქ ვერსიაზე, რუსეთში. კრასნოიარსკში წამყვანი ექიმი მეხუთე სართულიდან გადავარდა. მას შემდეგ, რაც რუსეთის ჯანდაცვის მინისტრთან განაცხადა, შესაბამისი აღჭურვილობა არ გვაქვს და კორონავირუსიან პაციენტებს ვერ მივიღებთო. ექიმის მდგომარეობა მძიმეა, თუმცა არის შანსი გადარჩენის. მინდა გამოჯანმრთელება უსურვო ამ ექიმს და იმედია არ გავიგებთ, რომ სანამ მეხუთე სართულიდან ვარდებოდა, მესამე სართულზე შეჩერდა, შეისვენა პოლონიუმის შეჭამა და ვარდნა განაგრძო. მონოლოგის ბოლოს კი რუბრიკა ჩვენი მოგონილი კრიმინალი, მონატრებული რუბრიკა. ერთმა სასულიერო პირმა მეორეს ავტომატი დააცალა. ბათუმში 40 კილოგრამი ჰეროინი ამოიღეს. მოკლედ, სამყარომ ბევრი ნიშანი მოგცა იმისათვის, რომ ეს რუბრიკა გაგვეკეთებინა. შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი დამთხევა იქნება შემთხვევითი. მაშას ჩვენი მოგონილი კრიმინალი. ყინწვისის მონასტრის წინამძღვარმა ღმერთის სახელით სამომხმარებლო სესხი აიღო. დაკავებულია პირი, რომელიც ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებას ძარცვავდა. უბისის მამათა მონასტრის ბერებმა ილონ მასკის ორი თანამგზავრი ჩამოაგდეს. სუსის თანამშრომლებმა რუსეთის მორიგი პროვოკაციის თავიდან აცილების მიზნით მალთულ ხარტები თვითონვე გადმოწიეს. კარანტინის წესების დარღვევისთვის ყველა უპატრონო და დაბალი ღობე დააჯარიმეს. საავადმყოფოში მისულ ოპოზიციონერ ლიდერს კორონავირუსი არა, მაგრამ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა დაუდგინდა. ვაზიანის ბირთული იარაღის საწყობიდან 170 ლარი მოიპარეს. დაკავებულმა მძარცველმა პოლიციაში მიყვანამდე გზაში აფთიაქიც დააყაჩაღა. სვანეთში აგრესიული ტესტირება მსხვერპლით დასრულდა. ხთამის აღების ფაქტზე მერიის თანამშრომლის ძაღლიც დააკავეს. კახეთში კორონავირუსის გინებით განკურნების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. მეუფე იაკობმა პატიმრები შეიწყალა. ემზარ ყვიციანს თავში დაურეგისტრირებელი იარაღი უპოვეს. ამით, მეგობრებო, დღევანდელი მონოლოგი დასრულებულია. დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ რუბრიკით სცენარისტები და მეგობრები. ამ კვირაში ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ხშირად გქონდეს ეს რუბრიკა. დღეს ყოველ შემთხვევაში გვექნება. რეკლამის შემდეგ ჩვენი სცენარისტები და მეგობრები. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ, მეგობრებო,
და დღეს გვაქ საპარასკო რუბრიკა ორშაბათს. აი სიმღერა რო არის, ორშაბათი ჩაბათიაო, სამშაბათი ჩაბათიაო და ორშაბათი ჩაბათიაო და ახლობი ეგეთი კვირა გვინდა რომ მოვიწყოთ რა. და დღეს ჩვენი სცენარისტები და მეგობრების რუბრიკაში წარმოდგენილი იქნება ჩვენი დიდი ხნის სცენარისტი და მეგობარი გიორგი გოთაშვილი, იგივე არქივა. გამოგვიმზადეთ დღეს არქივი. მოგესალმებით. სალამი, სალამი. მე დავიწყე მომზადება, ესე იგი მე პრესის მიმოხილვა, მაგრამ დავიწყე იმედი ნიუსით და როგორც ხდება ხოლმე ვეღარ გავაგრძელეს სხვა პრესის ამბებით. იმდენად საკმარისი მოხალა აღმოჩნდა, ასე რომ იმედი ნიუსის მიმოხილვა, ასე ეს გამოვიდა. შევიწროვდა სპეციალობა. ოკეი. რეზო გლიაძე არის ჩვენთან ერთად, აგრეთვე ტრადიციული რუბრიკით ჩვენა ერთგულმა მაყურებელმა უკვე იცის რომ რეზოს ჩვენთან გამოჩენა ნიშნავს რომ შოუ ბიზნესის ამბებს მიმოვიხილავთ. რეზო, რით გაგვაოცებ დღეს? ყვავის შოუ ბიზნესის რა შეიძლება ითქვას? აა ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს და სამს გამოვაჩო რა. აჰა. სამს გამოვაჩო. ოკეი. არ დაასპოილო ეს, არ დაასპოილო. არ დაასპოილო, იმიტომ რომ არ გუნდა. მაგრამ ნუ ეხლა ისეთი შოუ ბიზნესის სიახლეები წინა კვირაში რომ მქონდა ის კლიპი რო დადეს, ეხლა შეიძლება 10 წლეულები ისე გვიდეს თუ აღარ მქონდეს, ამასაც უნდა შევეგუოთ რა, ჩვენ და ჩვენი გაცების მაყურებელი. ერთგვარ რუტინას უნდა შევეჩვიოთ. ხო, ხო, უნდა შევეჩვიოთ. ესე ჩვეულებრივ რუტინულ ცხოვრებას უნდა შევეჩვიოთ ჩვენც და შოუ ბიზნესიც. და დიდი სიურპრიზი გვაქვს ჩვენთვის, ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო, გიგა მაქარაშვილი არის ჩვენთან. ჰა, და გიგა მაქარაშვილი უბრალოდ კი არ არის ჩვენთან. ესე იგი, გიგა მაქარაშვილზე მინდა გითხრათ, რომ გიგა მაქარაშვილი ჩვენ გუნდს შემოუერთდა, ანუ ჩვენ თითქმისელი გახდა. ბაშ, ბაშ. გუნდს ესე თქვა. სალამი გიგა, სალამი. ხო და მოკლედ გიგა რასიდან ხო? ჩვენ გვაქვს რუბრიკა ესეთი ბლარი. იცით ალბათ გუჯა მაჭარაშვილი კითხულობს ხოლმე რეგიონის ამბებს და გუჯა ცოტა ზარმაცი რეპორტიორია, არ მიდის ხოლმე ადგილზე გასაშუქებლად, აქედან აშუქებს და აი გიგა მაქარაშვილი კი ყველგან ჩავა და ადგილიდან მოგვიმზადებს სიუჟეტებს, რა ხდება, ერთი გავიგოთ, დაველაპარაკოთ იმ ხალხს რომ გონიათ რომ რეგიონებში თკილათ არიან მოუჩებლები და იქამდე ჩვენი კამერები ვერ მივა და ჩვენი ყურადღება ვერ მივა, ეგრე არ არის. ჩვენ ყველგან მივალთ და როცა გაიხსნას მოგზა გზები და მანქანციარული გიგა მოვა ფეხით. საქართველოს მასშტაბით არ არის ადგილი სადაც გიგა ფეხითაც ვერ მოვა, ასე რომ მოცნების რეგიონული დაბალჩინოსნების ადგილას მე ვერ ვიქნებოდი შვიდად. მოდი გიგა, შენი დავიწყოთ, მოგვიყევი აბა ერთი, რა გძნობ, როგორ ხარ, ვისთვის ემზადები, რა მუღამიგოთ, პირველი რომელ რეგიონში ჩახარ? ჯერ პარტიواد სათხარ როგორ? იცი რა არის, დიდი არჩევანი გვაქვს, ამიტომ ყველგან ძალიან ჩამოაბნელეს რა ამდელ მარმე მაგის ნიჭი აქვს, რომ თითქოს ხო რაღაცა ცენტრში მოუყარეს თბილისში თავი რაღაცებს და ამის ხარჯზე ჩააქრეს შუქები რა, ანუ ეს გვირაბის ბოლოს რო პატარა ნათურა ბრუტავდა, ისიც ჩააქრეს რა გამოსასვლელი. ხო და ვერ მოიცალა რეალურად ამისთვის, რომ ესეთი ძლავრი რეგიონალური ესეთი ოფისები გაკეთდეს იმისთვის, რომ არა მარტო ნიუსი გაშუქდეს, არამედ ნიუს მიღმაც რაღაცები შეიძლება რომ ნახოთ, იმიტომ რომ იქ რეალურად ხო ძალიან მაგარი ხალხი, შარშანამდე ზუსტად ფეხით ქონდა მსვლელობა და მაშინ რაღაც 400 მეტრი სოფელი გავიარე, 1517 კილომეტრი მომიწია ეს 47 დღეში, აი ეს ზიგზაგი თუ არა ყველგან ჩავედი და ბევრი მაგარი ტიპი გავიცანი, აი წარმოდგენა რო არ მქონდა რომ საერთოდ არსებობდნენ ესეთი მაგარი ტიპები, ასე რომ
არა თუ ეხლა ფიქრობ რა უნდა გავაკეთო, უკვე ზუსტად ვიცი სადაც უნდა მივიდე, ზუსტად ვიცი ის მაგარი ტიპები თავისი მაგარი ენით რომ მოყვებიან, თავისი ისეთი ავთენტური კილოთი რომ მოყვებიან ამას, თან რომ არაფერს არ შეეშინდება და არც იმ დამპალ იმაზე კარისმაზობელ გამგებელზეც რომ რაღაცა შიში არ ექნებათ, ისე მოყვებიან პოლიციის უპროსეც, სადაც იქნება მოსაყოლი რა თქმა უნდა, ბუნებრივია ყოველას არ ვერჩით. მაგრამ ნეტა ჩემი მოგზაო მოძრაობისას მოგზაურობისას ქევია არავის არ ვეწოდებს და ყველაფერი კარგად იყოს ნეტა მეც მაგის თქვა მინდა რომ იქნება ისე შევაშინოთ ახლა აი ჩვენი იმით რა ქვია ახალი რუბრიკით რომ იქნება ნენელა დაიწყონ გამოკეთება მაგრამ მაგის არ დაიჯეროთ ხა ხერხი მარტივად არ ახდება მოკლედ ალბათ არ ვიცი საიდანაც გადავწყვეტ თუ გინდა თელავიდან დაიწყოთ თუ გინდა გორიდან დავიწყოთ რა გორში არის გორიდან თან შენ გორში გაქვს შენი ამბები და დასამთავრებელი ხო დავიწყე და მე ისახე გორზე მოგვიყევი მოდი ჩვენმა მაყურებელმაც რომ ზუსტად იცოდეს რაზე არის საუბარი მოკლედ გორის ვინ იყო ისა ის ვირგლა ხო ეს არის თემურ მარველიშვილი ეგეთი კაცი იყო მოკლედ ჩარშანი მას თავზარაშვილი ყავთ გორის მერი რა და უკვე შამშად წინ ხო და სალომე ზურაბიშვილის წინასაარჩევნო კამპანია რო იყო ნუ დაავალეს როგორც ჩანს იქაურ ქალაქის მერებს რო სადაც სალომე აპირებდა ჩასვას რო ხალხი მოამზადეთ შეაგროვეთ რო სალომე ჩამოდეს ხო და გორის ჯერ რო მოვიდა ამანაც შეაგროვა გორში ხალხი და სალომეს დაეძინა თუ რაღაცა მოკლედ არ ჩავიდა რა ხო და ეხლა ეს ხალხი ახლდება რომ აღარ ჩამოდის კაცო ეკითხებია და ამასაც გაუთოთ არ დაეძინა თუ აღარ ჩამოდის თუ რაღაცა და დაიკიდა გორი თუ რაღაცა ვერ თქვა და მოკლედ რაც გააკეთა ხოლო აი ხო აი რაც გააკეთა წინა ნიუსი რომ ნახა სალომე რომ სადღაც იყო რომ რობერიკაც სხვა ქალაქში აი რა მესიჯებს გააჟღერა სალომე ამანაც იგივე დააბრეხო და თქვა რომ ომი დავიწყეთო და ცხინვალი დავგებეთ ჩვენო და ნუ ეხა ვერ მოვითმინე ბუნებრივია და გაი რა უნდა ერთ საათში გორში ვიყავი რა და ჩავიტანე ხორბალი და იქვე გორის მერი არის ქალაქის ბოლოში გორი არ არის დიდი რა და საქონელიც ძოვს იქ და ხმელი ფეკალიები იყო რა ძროხის ეს ხელთათმანები ლამაზად ჩავიცი მაშინ აი სა ჯერ კიდე როდის მეკეთა მიშა ხელთათმანები როდის მეკეთა ხალხმა რომ ეხა დაიწყო პირბადე ხელთათმანები მე ორი წლის წინ და ამავსვები ძმო ესე კიბის ერთ კუთხეში დავაწყე ეს ფეკარი და ის ხორბალიც მოვაყარე და თან თქვი რომ მეერს ეხება ეს პერფორმანსი მერის მისამართით არის არც ერთ თანამშრომლოთ არაფერი არ ამბობ საერთოდ საქმე ვიძახი რომ თუ ესეთ საკენს დაუყრით ხავს უარეს ნეხში აღმოჩნდებით ნახევარ საათში დავიწყე ამ ყველაფერს აკრეფო ჩავყარე პარკში და დამლაგებას ვეთხოვე ცოცხი რომ ის ხორბალიც არ დამეტოვებინა იმ ქალს რატო უნდა დაეგო ჩემი დაყრილი ხო და რო მოამთავრე ეს კიბები და ჩამოყარე და უცბად ეს ვიღაცა არ ვიცი რა იყო და ეს ნაგვიცო რა იყო და თავზე ჩამოვა ხო და შევარდა იმაში შენობაში და დაყვირა და დაწოს ეძახის რომ არ შემოუშვათო მე აღმოჩნდა რომ ეს არის იურდიული სამსახურის უფროსი მე გორის მერიის რომელიც იურდიული სამსახურია ოჰო მაშ ადმინისტრაციის უფროსი და სატენდერო კომისიის უფროსი გახდა მესამე დღეს ეს ამბავი რო ჩაიდინა ანუ დამატებით ორი სამსახურის უფროსი გახადეს დაწინაურეს რა. ო რა ნუ ახლა ბუნებრივია მე ეგრევე ვერ გავჩერდებოდი რა. დავიწყე ტივილ-ტივილი, მოკლედ 4 თვე დამტანჯეს რა. დამტანჯეს იმაზე ანალიზზე გამიშვეს, ფსიქოლოგიური ანალიზი უნდა ჩაგიტაროთ, ექსპერტიზის ბიუროში გამიშვეს და რაღაც ფერებს მარჩენებდნენ, აბა მწვანეა თუ წითელი. მე წითელი მწვანე მწვანე, ის ახლა მიიდო. მე შეხედე რა ხდა თუ იმას კაზე უნდა. ო ეგაი და ხა მე ამ ხელს ხო როგორ გინდა 8 კილო ძანაც რომ მოვიდო. მოკლედ 4 თვის თავზე დაძარალებულად მცレス. ო და აი მე რაღაც რა მოიგონეს, როგორ მოიგონეს, არ ვიცი და ერთი წელი არჩევდნენ ნაფიცებს აჯულებს. ო და მე ერთადერთი ხო ვიყავი სასამართლოზე და ეხლა იყო დეკემბერში ეგამბავი და სულ ერთი თვისი გავიგე რომ 100%-ით გაამართლა ამან რა ქვია სასამართლომ ეს მანველიშვილი და ამან კიდე დაჟე მოითხოვა რომ განასტური ის ამინას გაურეთო და მოკლედ ესე ლამაზად გონია რომ მოიგო ეს საქმე რეალურად ეხლა იწყება ამბები იმიტომ რომ ხო შანსი არ არის ეს პრეზიდენტული ამბავი უნდა გახდეს რა როგორ შეიძლება რომ ჩინოვნიკი მოქალაქეს ეს ძალადობდეს ხო და შუალედებში ვიღაცები გამომიგზავნა ბიჭო რომ ცოდნო დაროს შენიყავი არ ვიზავდიო ბიჭო მე უარეს სისრულე ეს იძახი ანუ სხვას უზავდი ხო ანუ არ არის რა ნორმალურები და ეს ტიპები აი ძმებო თქვენი ჯიბიდან იღებენ ხელფასს და ესე ტიპებს მოკლედ ბევრს ვიპოვით რა სამწუხაროდ არიან
ხო და რაც უფრო მეც ვივლით, რაც უფრო ყოჩაღათ ვიქნებით, მით უფრო მეტიпс გავავლენ და იქნება ისე ვქნათ რომ ესეც უკვე პრევენცია იყოს სხვა ცუდი ბიჭებისთვის რომ დაიწყონ გამოკეთება რა. აი ეს ინდივიდუალური ოპტიმიზაცია ჩემი მოხდეს რა. და პლუს ახლა გადაკეთონ მართლა. აი მესტიაში ჩავედი ფეხით რა, ზურგჩართით მესტიაში ჩავედი და ახლა სად უნდა გამიჭირდეს მისვლა ხო? წავალ და ძიდანაც კარგი რეპორტაჟები მიხნევა ხოლმე. მაგას დარდი არ აქონდეთ. ჰო მოკლედ ის არის რა ქვია, ცუდო ჩინოვნიკებო, შიში ძრწოდეთ გიგა მაქარაშვილი მოდის თქვენთან. მაგრამ ნუ არაფერს არ გერჩით, არაფერს არ გერჩით, თუ არაფერი დაგიშავებიათ რა. ჩვენ არაფერს არ ვერჩით, ვისაც არაფერი დაუშავებია. ასე რა. პირიქით, მადლობას ვეთქვალას. ვისაც არაფერი დაუშავებია. გაიხარე გიგა, მადლობა რომ ჩვენთან ხარ და აბა ჩვენ ვიცით, აბა შენიცი, აბა ყველამ ერთად. ხო. მადლობა მიგებისთვის, ეს სიმბილი მიგებისთვის, იმედია რომ ხო, მეც ყოჩაღად შემოვარდები თქვენს გუნდში, პრინციპში. ყველაფერი კარგად იქნება. ერთი კლასტერი ვარ, რა და ძალიან კარგია, მეც კლასტერში მიხარია. მადლობა ყველას. გაიხარე გიგა, წარმატებები ძმაო. გადავიდეთ არქივას ხოლმე. არქივ პრესის მიმოხილვა ეხა მნიშვნელოვანი ამბავია რა, იმიტომ ესეთ ვითარებაში პანდემია როცა რთული ვითარებაა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ პრესა მუშაობდეს გამართულად და მედიამ თვალი არ აარიდოს რაღაც პრობლემებს იმის გამო რომ დაუშვათ ხელისუფლება სხვანაირად აწყობს, ან ოპოზიცია სხვანაირად აწყობს, ან უხერხულია მაგალითად ეკლესიას ვერ აწყენებენ. ხო, მილიონი პატარა დეტალი არის, რომელმაც შეიძლება მედიას გულწრფელობაში ხელი შეუშალოს რა და რა ხდება ამ თვალსაზრისით, აბა რას მოგვიყვები, როგორ მუშაობს ჩვენი მედია? ვიცით რომ იმედზე გააკეთე აქცენტი. ხო, ნუ სხვაზეც მინდოდა, მაგრამ მართლა ისე მოხდა რომ გადავხედე, ანუ ჯერ ყველაზე დიდი უცნაურობა ის არის რომ არცერთი დღე, არცერთ გვერდზე არ იზებნება არცერთი ოპოზიციონერის არცერთი განცხადება. ამხელა პორტალზე თითქოს საქართველოს რა იმან ვიღაცა გააკრიტიკა, რა სიხო შეიძლება რომ თქვა წამლად რაღაც იყოს. არსად არ იზებნება მოკლედ და ну დამაინტერესებს, აბა რა აინტერესებს, ანუ თავრობისკება იმანეს თქვა და ერთი წამი ოდი მომ ერთი წამი ცოტა ღიმილიანი გადახვევა გავაკეთე. მოდი მამიკო, მოდი. აი, ერთი წლის გახდა დღეს, ერთი წლის დაბადების დღეა. არა, მაგარია. ერთი წლის გახდა. ოჩა, გილოცავთ, გიორგიევიჩი. დიდი დღე გილოცავ არ. ღმერთმა დიდი გასახელო გაბატონო. აი იმ ქვეყანაში რომელზე წეგან გიგა მილაპარაკა რომლისკენაც უნდა შეცვალოს ან ხო და ამ ოპოზიციონერებზე გასაგებია რომ არაფერი არ არის, მაგრამ ნუ ახლა დაინტერესდი რა, აბა რა აინტერესებს, ნუ თავრობისკება გასაგებია ყველაფერი და ერთი რამდენიმე ნიუსი ეს შეიძლება სასაცილო არ იყოს, მაგრამ ისე მიეწყო გეტყვი, წაგიკითხავთ ახლა გიგამ გორიდან დაიწყო, მე თელავიდან დავიწყე. ესე იგი, პირველის ნახევრის წელს დაბღას გამოქვეყნდა ესეთი ნიუსი. თელავის აგრარულმა ბაზარმა მუშაობა განაახლა. ზუსტად საათნახევარში დაიდო შემდეგი. თელავის აგრარული ბაზარი დღის ბოლოდან გაურკვეველი ვადით დაიხურება. ანუ ჩვენ ხო გაიხსნა და ეს გაურკვეველი, აი არ ვიცი, ან გაურკვეველი ვადით რას ნიშნავს ეგეც არ ვიცი, თქვა ორი კვირა დაკეტე და მერეც კი რომ აი კიდე ორი კვირა დაჭირდა, გაურკვეველი ვადით დაიხურება, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა ზუსტად იციან. ნახეთ, კახეთში ცხვრის გადარეკვის სეზონი ოფიციალურად 1 მაისს გაიხსნება. ანუ ეს თუ ვინმე საინტერესებდა. ეს უკვე ოფიციალურად 1 მაისს ნუ არ გადაწყდება ცხვრების გადარეკვის სეზონი. კი ბატონო, ეხლა კიდე რაები იყო, ბევრი იყო, მაგრამ მე რასავარჩი არის, რომ აი ასტრონომებმა იუპიტერთან სხვა ვარსკვლავურ სისტემაში წარმოქმნილი ასტეროიდები აღმოაჩინეს. აი ამით დაინტერესდა ჟურნალისტი, მთელი სტატია თარგმნა, აბა მთელი სტატია თარგმნა და ცელივის მიუძღვნა, როგორ აღმოაჩინეს ასტრონომებმა იუპიტერთან სხვა ვარსკვლავურ სისტემაში წარმოქმნილი ასტეროიდები. ეს გახდა მათი ყურადღების
აი ეგ რა ასლიშნას მოდი ჩვენს დაუთმოთ უბრალოდ რა დაუთმოთ როგორც ხდები ყველას გაინტერესებს და რომ ვიცოდეთ ანუ ო ელემენტარული ესე ის როგორ არ უნდა ვიცოდეთ ნიშა მანდი ვერ ჩავალ სამწუხაროდ ჯერ წყალზე სიარული და ატმოსფეროს ვიხვაჭი არ ვიცი მაგრამ ნელ-ნელა მაგასაც ჯერ ფეხი ძნელია ვამ ძნელია გიგა არა უშავს მან ოცნების დაბალჩინოსლებიც არ არიან რა უცნაც უნდა ჩაფი ის არის რა ქვია სპორტის მოყვარულები ხო არ მინდა დაგასწოილერო შეიძლება ეს შენს გაკმომზადებული, მაგრამ თქვი რომ არც ერთი პოლიტიკოსის განცხადება არ არისო, მაგრამ მე დღეს ვნახე ზურა ჯაფარიძეს კონდა პერფორმანსი პრეზიდენტთან რაღაც ფრანგული ტექსტი დაიწერა იმით რა ქვია ილფი და პეტროვიდან არის მე მგონი 6 დღე არ მიჭამია დამეხმარეთ ბიძიე 12-ის გამიდან ხო და ძალიან მაგარი სათაურით გააშიარეს იმედი ნიუსმა ზურაბ ჯაფარიძე ო არა მე ვიგულისხმე ათხოვრობს თუ რაღაცა ეს სათაური ხო და ათხოვრობს ხო ეგრე სამათხოვრობ და ხო და აი იმაზე ნაციონალებზე და ევროპულ საქართველოს ვიგულისხმე თორე ზურა რადგან სამათხოვრობ დაჭდა გააშუქეს ასე ვთქვა ანუ ცოტა თუ ისეთ პერფორმანს გააკეთებ რომ იმედ შეიძლება მიეცემა რომ ცოტა ცუდი კუთხით დაგარქვა სათაური გაგაშუქებდეთ ეგეთი ლოგიკა რატო იდე ხო სპორტის ამბებიც აქვს ესე იგი ანუ არსენალის გულშემატკივრებისთვის ეს ნიუსი ძალიან საჭიროა არსენალის ფეხბურთელები კორონავირუსის გამო ინდივიდუალურად ივარჯიშებენ. ეს არის მათთვის, ვინც ფიქრობს, რომ არსენალის ფეხბურთელები აღარ ივარჯიშებენ, ანუ შვიდად რო ვიყოთ, აუცილებლად ივარჯიშებენ, როგორც კორონავირუსის გამო ინდივიდუალურად, ანუ ჯგუფურად აღარ ივარჯიშებენ. ეს ყველა მთელი პოპულიოს გასაგონად მინდა რომ ვთქვა რა, ვინც ასე არსენალის და არა მარტო ზოგადად ფეხბურთელებს თელი მსოფლიოს ფეხბურთელების გამო ვიცით ეგ რომ ყველა გუნდი ვარჯიშობს ინდივიდუალურად რა ფეხბურთელები თელი მსოფლიოს ინდივიდუალურად ვარჯიშობენ ხო და ანუ არსენალის მიეკუთრება ამას მე ხო უკვე ვიცი ხო ნუ ფლიოსი არა ეხლა უკვე ყველა არსენალის ინდივიდუალურად ვარჯიშებენ იმიტომ რომ ვიცი და მე სულ მაკუხებ მე კი ფეხბურთელი კი ინდივიდუალურად ვარჯიშობს, მაგრამ არსენალის ფეხბურთელები ნედა ინდივიდუალურად ვარჯიშობენ თუ არა? ანუ ვარჯიშობენ ინდივიდუალურად. ხო და ნედა, მაგრამ ეხლა მე შემდეგ ნიუსტაგი კითხავ და ეს ალბათ 7 წელია ყველა დედამიწის ყველა მოსახლეს უნდა აინტერესებდეს წესით რა. ყურე ავსტრალიაში 7 წლის წინ ტყის ხანძრის დროს დაკარგული ცხვარი ფერმაში დაბრუნდა. ვახ აი ანუ ვინც ასე 7 წელი რომ ნერვიულობდით რომ ის ხვარი რომ წავიდა ავსტრალიის ფერმიდან დაბრუნდა შემდეგ წარმოგიდგენიათ რა ესეთი ნიუსი იყო საკმაოდ ესეთი ლამაზი და ცხურის ფოტოს იყო ნუ გაუკრეჭავი ხვარი იყო ნუ სხვა ხანძარი ავსტრალიაში ხო რაღაცა ხანძარი ყოფილა წეში და ხვარი დაკარგულა და ახლა ფერმაში დაბრუნდა თუ ნერვიულობ ხო და ერთი ბოლოსკენ მოვიტოვე კიდე კი ბატონო და ვაზი ეს მოვიტოვე გამოცანა რა ბოლოს თუ გამოიცოთ ერთი სიტყვა მე გამოვტოვე ამ სათაურიდან და შეესადეთ რომ აღადგინოთ ვაზიანის დასახლებაში მდებარე სოციალურ საწარმოებში პირბადეებისა და ამის წარმოება დაიწყო უნდა გამოიცოთ მეორე რა ანუ ვაზიანის დასახლებაში მდებარე სოციალურ საწარმოებში პირბადეებისა და ამის წარმოება დაიწყო. აი რა კიდე რა შეიძლება. ვახ. კარგი, პირველი ყველაზე მარტივი ვერსია არის ალბათ ხელთათმანების რეჟიმის არა? პირბადეები და ხელთათმანები. ხო, მაგრამ ეგეთი მარტივი არ იქნება, არის. ლოგიკურტი. მეტსაც გეტყვით, არა მარტო ეგეთი მარტივი არ იქნება, აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის, აი საერთოდ კავშირში არ არის პირბადესთან. დავი დაგეხმარებ გასაგებად არ ვიცი. არსენალის ფეხბურთელების ფორმების შეკერვა დაიწყეს? აი არა, უფრო ის არის.
განაცუდია რომ დაიწყეს უბრალოდ სოციალურ საწარმოებში პირბადეებისა და ამის წარმოება რომ დაიწყო ის არის რაღაცნაირი სათაური გამოვიდა და სათაურია ითხრა ჩისგან იკერება ეგეც ცოტა დაგვეხმარე არქი ჩისგან იკერება უწმება დაშვება იჭმევა რა თქვი არქი იჭმევა აა პირბადეებისა და მარმელადა ხალოა. არა, კარგია, არა, არა. წავიკითხავ, ბარომ აი მთელ სათაურს და ვაზიანის დასახლებაში მდებარე სოციალურ საწარმოებში პირბადეებისა და პურის წარმოება დაიწყო. ვახ, ვახ, ვახ. კარგია. არ ვიცი აი რა. თორე წაკეცე, რა. პირბადეები და პური. ისეთი ცხოვრება მოვიდა რომ ეგორი არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს რაც უნდა კონდეს ადამიანს რა. პირბადე და პური თუ გაქვს კაცი ხარ ძმაო რა. არქშია უცაფრო და ცხარე. მეტი რა გინდა? კი, ჯამფოლობა და მეტი არც არაფერი. აი აი ასე გამოიყურებოდა დღევანდელი. ხო, ესეთი იმედი ნიუსის დღევანდელი ეჯამება ასე გამოიყურებოდა. დაიხარე, დაიხარე. მადლობა არქივ, მადლობა ძალიან საინტერესო მიმოხილვა ქონდა. მე მოხვდა ერთი სათაური იმედი ნიუსის სხვათა შორის. ჩვენში და ჯგუფშიც ქონდა გაზიარებული ნეიმარის დედაო დაშორდაო თავის 23 წლის საფარეში. იმიტომ რომ ისო რომელიც ხდებოდა აი ეგეთი ნიუსი არა ვერ გაიგე. მარა ცოტა შოუ ბიზნესის სული დააყენა ამ ნიუსმა და გადავიდე შოუ ბიზნესზე რეზოსთან. რეზო როგორ ნიუსი გაქვს რა მე რო ნეიმარის დედა 23 წლის საყარელ დაშორდა იმიტომ რომ ის თურმე გეიყოფილა. ძალიან ძალიან ბევრნაირი გამოხატულება კორონავირუსის მიშა აი ძალიან ბევრნაირი და როგორც ჩვენ ყოველთვის აღნიშნავთ, შოუ ბიზნესი ყვავის, რასაც ქვია და აი გამოცოდა, აი ისე რომ მე ამბები ხდება შოუ ბიზნესში, მაგალითად არ მე ვიცით. დავიწყოთ ანტიკრიზისული გეგმით, რომელიც ამბობთ. ადამიანებმა, რომლებმაც მოძებნეს რა ხდებოდა, თავისი თავები ზევნა დაიწეს. აღმოჩნდა რომ დაიწყეს რა მუსიკოსებმა და ხო ანუ ამ სფეროში დასაქმებულმა ადამიანებმა დაიწყეს მოკლევა რა ის სად მოხდით და რამე არის თუ არა საერთოდ მუსიკოსებისთვის ა ანუ სახელმწიფო დაეხმარება შოუ ხო ანუ აღარ მუშაობს არაფერი და როგორც ყველა და პიროვნებში მუსიკოსები განსაკუთრებით აღარ მუშაობენ რა აღარ მუშაობს ამბავი ხოდა აღმოაჩინეთ რომ ამ ეგის მიხედვით ამ ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით გათვალისწინებულია ერთ-ერთი მუხლი რომელიც ერგება რა ეს არის ეს არის თვით და საქმებულები ერჯერა და 300 ლარს მიიღებენ 6 თვის განძზე აუ გარჩენდი ეს ფელიქსი არის 300 ლარი თუ თვეში 300 ლარია რეზო არა ეს არის 6 თვის ერჯერადია და ეს არის 6 თვის მაგრამ ანუ ეს კრიზისი ხო 6 თვე არის სათავსო ნუ არაუდა ხო რა გაგძლება და 300 ლარი არის ერჯერადია ის 200 ლარი რეზო ვიცი ახლა ის ხოდა აი ზუსტად მაგის გამო ასთან მთელი ამბავი რა მიშა რა სოციალურ ქსელში არის ერთი ამბავი რომ მაგაზრსაც გამოთქვამე სხვათა შორის რომ აი ვინც სადაც მაგდენ ლარად მუშაობდი და ასე შემდეგ დავიდა მაგრამ კორონავირუსმა რა გააკეთა იცი და რა მოახდინა რომ სოციალურია რა რაღაცნაირი რა აი ყველა მომღერალი მაგალითად დააყენა თანავარ პირობებში ხა შეიძლება ეს თანობამაც გააკეთა და 50 ლარად შეაფასა ყველა მაგრამ აი 20000 ლარს ოიღებდა და 100000 ლარს ოიღებდა 12000 ლარს ოიღებდა და 300 ლარს ოიღებდა ყველა ერთნაირი გახდა რა
ყოველ შემთხვევაში ესე შეფასდა. ეგალიტე ყვავის შოუ ბიზნესი. აი ესეთ პირობებშიც კი ესეთ პირობებში მომღერლები, მუსიკოსები ახერხებენ რომ ხო არის ესეთი ამბავი, რომ ექიმენსო აქვს მადლობა, აში რაღაცა ხომ მიგინარეოს ეს პროცესი. ხო. და არსებობენ მომღერლები, რომლებსაც უჩნდებათ სურვილი, რომ პოლიტიკოსები შეათო. რა და ეს გამოხატო, რომ აი რა მაგარი პოლიტიკოსია. ხო, ეხლა სამას ლარით რო დამიწყარებია, როგორ მინდა თავი შეიკავო ეხლა იმის შეკებისგან, კაცო. ეს არ არის. ძველია. ხო, თან თქვენ ერთიანად გაძლიერეთ სამას ლარს რა, 50-50 ლარებად არ გიწელავენ 6 თვე. როგორ შეურად დარჩილებს 200-200 ლარი? 6 თვეზე იწელება ეს 1200 ლარი მათ დახმარება რა, ასე რომ ვაი ეს არის რა, ხელოვნების ხალხი ლარიანებად იძლევა. აი ესეთ პირობებში ტიხ მე მაქვს თქვენთან ეგეთი კითხვა, რომ ვინ აი რომელი პოლიტიკოსი შეიძლება შეეხო თემურ თათარაშვილს თქვენი აზრით? ან ბატონი თემური თემურას ფეთქის ბახარიას თემური ახლა დიდი ხანია ბახარია დაკეთებული. ნუ არა მარტო ახოში ახო მაგას რა უშ პარამოქი. ხო, ნუ ისე აკეთებს. ისე აკეთებს როგორ ჩვენ ვერ შევაკეთებთ. როგორ წარმოგვიდგენთ შევაკეთებთ ეგრე ვერავ. მარა კიდე სხვაშია ხო? არა გახარიაშია ხო? ხო, მაგაში მთელი ამბავი თორე გახარია შეკებას რა. ხო, გახარია შეკებას რა. ვა, უნდა გამოვიძინა. ბიზინა შეკებას კიდე უფრო რა უნდა. ვა, ვიშია. შეიძლება რა შეიძლება. გორის მერი ყვარშია ხო, რა ვიცი. დიმიტრი ხუნდაძეში ახლა გარდაცვის კომიტეტი? გითხარი რეზო, ვიჩია გეტყვი. ესეთი პოსტია. ეხლა ვუყურე პარლამენტის ხდომას. ისევ და ისევ ირმაინაშვილი, მე მგონი მარტო ის უყვარს, მარტო მას უყვარს ადამიანი და საქართველო. ვახ. ვახ. ვაი. საბოლოო ჯამში ირმაინაშვილამდე მივიდა საქართველოში. აუცნაური რამეა ღმერთო, რანაირად ხდება? მე გუშეფი იმას მოვესწრა. ირმაინაშვილი საკმაოდ გამოსვლა ქონდა იქ პარლამენტში მაგ დღეს. პრინციპში ლოგიკურია, ირმაინაშვილმა ხანდახან იცის ხოლმე კრიტიკება ისე ძარღვიანად რა. და პრინციპში ახლა თათარაშვილს გახარიაც უყვარს ხო? ეგ ვიცით. ანუ ამ გახარიას სიყვარულშიც მყარი არ არის რა. ო, იმიტომ რომ ირმა ძირითადად მაგ გამოსვლაში როგორც მახსოვს, ძირითადად ხელისუფლება აკრიტიკა. და რატომ მოეწონა თემურს უცნაურია? ეთქობა უბრალოდ შეეხო. ანუ კარგი გამოსვლა მოეწონა. შოუ ბიზნესში შეგამგენლებს რომ ოღონდ ასე ვთქვათ კონსერვატიული რბილად ვთქვათ პოლიტიკოსები და ეგეთი ტიპის პარტიები აბსოლუტურად არაშოუ ბიზნესი, არაშოუ ბიზნესური პარტია არის და რა შოუში ახლა პატრიოტთა ალიანსი და ირმაინაშვილი შოუ ბიზნესი სხვაგან. მაგრამ კონცერტები არ აქვს პატრიოტებს. ეს ბერმა არის, მაგრამ ირმა ინაშვილი მერის ძალიან ოფალურად ფატაქებს. ვა, ვა. შეიძლება დუეტზე ჩალიჩობს თათარაშვილთან და ეგ ამბავია. თათარაშვილი ჩალიჩობს გამოდის. ხო, ეგეც არის, გე. დამიანოსებია ვაში. არა, ეგრე მაგრამ ვერ მერის თათარაშვილი უ ბიზნესის ამბავი. და მესამე ამბავი მაქვს, რომელიც აი აბა
მართლა ძალიან კარგად ასახავს იმ სატირას, რაც შოუ ბიზნესში ხდება რა. აბა? და რა, მე მგონი ესე უნდა, მე მგონი ესეც უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს, რომ რაზია დამოკიდებლან. რაღაცები ხო არის, ან რა, ან გეგმის მიხედვით, რომ აი სამთვეში ესე იქნება, ხუთში ესე იქნება. რაღაცა გეგმები არსებობს რა. ხო, ეკონომიკური გეგმა და ასე შემდეგ. შოუ ბიზნესში არ არსებობს ეგეთი გეგმა, არაფერი. სკაუსი გეგმა არ არსებობს, რა თქმა უნდა. მოიწება. და რადიო ფორტუნა, რადიო ფორტუნა ეგეთ პოზს საქვეყნებს, ეგეთი ნიუსია. ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ შოუ ბიზნესი სვამს ამ კითხვას და და მივხვდებით ახლავე ესე უბრალოდ სათავეს თავიდან. ხო. კი. რა ბედი ელის ინფრასტრუქტურულ პროექტებს დედაქალაქში. ეს არის შოუ ბიზნესიდან თქვა, რომელიც ვაი ვაი. ვა, ბიჭო. ანუ მეტროთ მაიწვა ინფრასტრუქტურის ბედი. ყველა ფერი არის გამოკიდებული ინფრასტრუქტურაზე. მეტრო ტიპო ვიბრით ხოლმე, მაგას კითხულობ? და დღეშია ფრეზო ვიხედაო. და შენ კიდე სიმღერას კიდე კიდე кайხან ვიცდებით როგორც ამბობენ ამბობენ. მაგრამ თუნდა ვიყოთ რა. ვა. კარგად უნდა ვიყოთ, კარგად. ტრიჟინაზე. მადლობა, მეგობრებო. მადლობა რეზო, მადლობა არქივ, მადლობა ბიგა. მოკლედ, ხვალაც ვეცდებით იგივე რუბრიკა გქონდეს, რომ სხვა სცენარისტები და მეგობრები და ესე როტაციას მიმართავთ ხოლმე კვირის მანძილზე. ა დღევანდელ ჩვენ სცენარისტებს და მეგობრებს დიდი მადლობა. ამით ჩვენი გადაცემა თითქმის დამთავრებულია და ერთ-ერთი ბოლო ხუმრობას წაგიკითხავთ ახლა. დაუჯერებელი ამბით დავასრულებთ დღევანდელ გადაცემას ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ანატოლი ბიბილოვმა ცხინვალის მეორე სახელად სტალინირი. აი სტალინირი რომ დაერქვას ცხინვალს მეორე სახელად, აი ამის ბრძანებას მოაწერა ხელი. გასაგებია, რომ სტალინის სისხლიანი ტირანი იყო და მისით ქართველები არ ვამაყობთ, მაგრამ მაინც ქართველი იყო. და ცოტა უცნაურია, როდესაც ამტკიცებ, რომ ცხინვალი საქართველო არ არის და ამავდროულად დედაქალაქს ქართლის სახელს ანიჭებ. რავი, თქვენი სეპარატისტობისა თქვენიცით, მაგრამ მე ჩემი გითხარით, შევხვდებით ხვალ ფორმულაზე, ამიერიდან ახალი დროით გავალთ ეთერში 12-ის ნახევარზე. მადლობა რომ გიყურეთ.